ამას გარდა როგორც მითხრეს, თქვენს გიჩხუბიათ. ყველაფერი შენი ბრალია. კორწილში უპასუხისმგებლად მოიქეცი. ეს ისულელეს როშა. თვითონ მოინდომე სპექტაკლის დადგმა. ილიას ნუცხრობ. ილიას, ღმერთო ჩემო. მოითმინეთ ერთი წუთით ბატონო ჯიმშით. თქვენ აქ რა გინდათ? თაფლობის თვე? ასე ეს ყალობით არ დაგვრცელდა. სასწრაფო წამოვედით. ასეამ შეტყობინება გამოგზავნა. რას გწერს? კარგად ვარ არ ინერვიულობთ. მაჩვენე. ნერმინ, მე და ჩემი შვილი ახალი ცხოვრების დასაწყებად აქედან მივამგზავრებით. ილიას გადაეცი რომ მოვეწყობით თუ არა, თავის შვილს ძველებურად ნახავს ხოლმე. ყველას გთხოვთ რომ ამ ამბავს მეტი გაგებით და მოთმინებით მოეკიდოთ. გთხოვ ბატონ ჯიმშიც ილიას და ჩემს ოჯახს უცხარი რომ კარგად ვარ. ჩემზე ნუ ინერვიულებენ. თუ ოდნავ მაინც აღელვებთ ჩემი ბედი, მომასვენონ. ნუ შემაწუხებენ. აბონენტი მეუწვდომელია. გამართული აქვს. გავგეშდები გეპიცები, მართლა გავგეშდები. ის გამოსივშვილი აღარ მეღერსა. გეპიცები ბოლოს მომიხებს. ახლა რა სიტყვი? ხომ გადაიფიქრე განქორწინება. ასია წავიდა, მიგატოვა. თავისთვის. შვიდად ცხოვრობდნენ. ხუდა რო კუთხე ჰქონდათ. სამსახური საყვარელი საქმე. ყველაფერი წარდვი. შენ მათ ელემენტარული სტაბილურობა დააკარგინე. მოხვედი და ცხოვრება თავდაყირა დაუყენე. ახლა ბედნიერი ხარ? ესე იგი ფულის სიმშვიდე და სტაბილურობა არ ყოფილა საკმარისი ბატონო ჯიმშით. ხო ხედავ, ვარგი ჩაალაგა და მიგატოვა. ილიას